Happy birthday, Shakespeare. Happy birthday, Shakespeare. Ogih ta nigabi. მეგობრებო, დღეს შექსპირის დაბიდუბია. როგორ არ უხდებოდა ეგ ორი სიტყვა ერთმანეთს. შექსპირის დაბიდუბი. ყველაზე მეტად რაც შეიძლება არ მოუხდეს. გილოცავთ, ესე იგი, დღეს წიგნების საერთაშორისო დღე, შექსპირის დაბიდუბი, ეკა შენიშვილის დაბადების დღე და მოკლედ დღეს ისეთი თარიღია. ძალიან ბევრი ადამიანის მიუხედავად იმისა, ესე იგი 400 წლის წინ გარდაიცვალა შექსპირი დაახლოებით 400 მეტი წლის წინ და მისი თარიღი ნამდვილად დაზუსტებით ცნობილია 23 აპრილი. არავინ იცის, ასე ვთქვათ, რა დღეს დაიბადა ზუსტად შექსპირი. 27 აპრილს რომ მოინაცვლა ეს ფაქტია, თუმცა და არის ამის დამადასტურებელი დოკუმენტი, თუმცა რამდენიმე დღით ადრე იბადებოდნენ ხოლმე, სანამ მონათვალდნენ ახალშობილებს იმ პერიოდში, ასე რომ ვარაუდობენ, რომ დაიბადა სწორედ 23 აპრილს. ესე იგი, მიუხედავად იმისა, გიყვარს თუ არ გიყვარს პოეზია, გიყვარს თუ არ გიყვარს თეატრი, დრამატურგია, ყველამ რაღაც ვიცით შექსპირის შესახებ, თუმცა ეს რაღაც არის იმდენად მწირე, რომ თვითონ თეატრმცოდნეებმაც და მეცნიერებმაც კი ძალიან ბევრი რამ არ იციან შექსპირის პირად ცხოვრებაზე. მე ახლა რამდენიმე ისეთ ამბავს გეტყვით შექსპირზე, რაც შეიძლება ნაკლებად ცნობილი იყოს მისი ბიოგრაფიიდან. თუნდაც დავიწყოთ მისი ავტოპორტრეტი, და იმ თქვენ ახლა კაცში ხედავთ ალბათ ან ნახეთ შექსპირის ერთ-ერთი ცნობილი ფოტოა იდეაში, ნახატი, რომელიც ყველას ასე გიგონია შექსპირი, თუმცა შეიძლება ასეთი საერთოდ არ იყოს შექსპირი. მეცაც გეტყვით რეალურად არავინ იცის როგორ გამოიყურებოდა შექსპირი. ასე რომ ეს ფოტოც ერთადერთი ისეთი ფოტოა, რომ ილუსტრირებული, რომლითაც დაახლოებით ხვდებით როგორ გამოიყურება შექსპირი, თუმცა ზუსტი ფოტო და აღწერილობა შექსპირის არავის აქვს. ასევე ძალიან საინტერესოა და შეიძლება დაუჯერებელიც კი აღმოჩნდეს ის ფაქტი, რომ შექსპირის ოჯახის წევრები წერაკითხვის უცოდინრები იყვნენ. და ბევრი მკვლევარი საუბრობს ამაზე, სხვათაშორის რომ დედმამა გაუნათლებელი იყო და წერაკითხვის უცოდინარი, შვილებიზეც იყო ლაპარაკი და ცოლზეც იგივეზეა საუბარი. მამაზე ამბობენ, რომ ერთი პერიოდიო ლუდის დეგუსტატორადაც კი მუშაობდაო, რომელიცო ლუდს აგემოვნებდაო და ასეთი ამბავია. ასე ვთქვათ, საფლავის ეპიტაფიას არ შეიძლება არ შევეხოთ შექსპირის, რომელიც ასე ვთქვათ დატოვა ეპიტაფია საფლავზე, რომელსაც აწერია: გთხოვთ მეგობარო, ღვთის გულისთვის არ გაეკარო შენს იმ ნეშც იმ კაცისა ამ საფლავში ღრმად რომ მარხია, ვინც დაინდოს ეს ცივი ქვა, მან გაიხაროსო და წეულიც იყოს ის, ვინც გაბედავს ამ ასე ვთქვათ და ნეშც შეეხოსო. ეს იქიდა გამომდინარე, ასე ვთქვათ, ერთგვარი წეულას უწოდებს ამ ყველაფერს მეცნიერები. იქიდან გამომდინარეა, რომ იმ პერიოდში, როცა შექსპირი დაასაფლავეს, ძალიან ხშირი იყო საფლავების გაძარცვა, ასე რომ ესეთი ეპიტაფია დაგვიტოვა შექსპირმა. გარდა ამისა, უნდა ითქვას ის, რომ მის ცხოვრებაში არც ერთი მისი, ასე ვთქვათ, ნამუშევარი არ იყო გამოქვეყნებული, მხოლოდ 7 წლის შემდეგ პირველად გამოეცა მისი ნამუშევრები და რამდენიმე მისი პიესა საერთოდ უგზო-უკვლოდ დაკარგულიც კია, ასე რომ გაბნეულია ეს პიესები. და მოკლედ ესეთ საინტერესო და ბურუსის მომცველი იყო შექსპირის ცხოვრება. მე მაქვს პატივი და შექსპირის რამდენიმე პიესაში ვითამაშე, სხვათაშორის რომეო და ჯულიეტაში ვითამაშე ერთ-ერთ პიესაში, ბენვოლიო და ასევე ვითამაშე და ვთამაშობ მეფე ლირში ედგარს. ეს არის ერთ-ერთი, ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან რთული პიესა და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დრამატულად და ძალიან რთული სათამაშო პიესა. ყველა პერსონაჟს აქვს თავისი ხაზი აბსოლუტურად თითოეულ შექსპირის პიესებში და მოკლედ შექსპირის შემოქმედებაზე რომ ვისაუბრეთ, ცოტა შორს წავალ, ასე რომ მე გირჩევ ძალიან ბევრი სპექტაკლი ახლა და არის ესეთი ამბავი, როცა თეატრალური სამყარო და ზოგადად ონლაინ სპექტაკლების ჩვენება ხდება. თუმცა მე ამ ყველაფერთან ჩემი აზრი მაქვს, ფიქრობ, რომ სპექტაკლი აუცილებლად ცოცხალი უნდა ნახო და ლაივში უნდა ნახო, იმიტომ რომ სხვანაირად, აი რაღაცნაირად ვერ შევიცნობ. მე მაგალითად როცა ვუყურებ ჩანაწერს სპექტაკლის, ძალიან რთულია, როცა ლაივში არ ნახულობ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ზოგადად თეატრი მაყურებლის და მსახიობის ურთიერთობაა, ფიქრობ, და ეს ყველაფერი ძალიან რთულია ონლაინ. თუმცა ამ პირობებში ესეც დავკმაყოფილდეთ ამ ყველაფერზე და ვნახოთ ძალიან ბევრი შექსპირის პიესა შეიძლება ვნახოთ ონლაინ. ასე რომ უყურეთ შექსპირს და ვიყოთ ხელოვნებით დაკავებული. ჩვენ შემდეგ ჩართვაში ონლაინ კონცერტებზე და
ESF-ზე საუბარს გავაგრძელებთ, მანამდე ამინდის პროგნოზები გითხავთ პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, და გეტყვით, რომ ბათუმში წვიმს. აი, ეს ტემპერატურა 13 გრადუსს მიუახლოვდება. ფოთში წვიმს 13 გრადუსი, სოხუმში 12 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში სინოპტიკოსები 12 გრადუსს პირდებიან, ცაგერში აი, ეს ტემპერატურა 8 გრადუსამდე აიწევს. ბესტია პლუს 5 გრადუსი თოლჩხაპი, ოზურგეთი 13 გრადუსი წვიმა, ამბროლაური 9 გრადუსი, ახალციხე 9 და სამტრედიაში სინოპტიკოსები 12 გრადუსს პირდებიან. ქუთაისში 14 გრადუსი დაფიქსირდება, ხაშურში 12 გრადუსი წვიმს, ხაშურში ბორჯომში წვიმს 8 გრადუსი იქნება, ბაკურიაში თოვლი 2 გრადუსი, გუდაურში თოვლი და თოვლჭაპი 0 გრადუსი. ცხინვალი 10 გრადუსი წვიმა, გორში 11 გრადუსი, თელავში 10 გრადუსი, რუსთავში 12 გრადუსი შენარჩუნდება და თბილისში 12 გრადუსი, ჯერჯერობით ღრუბლებია, მეტნაკლებად თან წვიმს და დღის განმავლობაში წვიმას და ღრუბლებს ველოდებით. აბათ შემდეგ ჩარტამდე. დროებით, გიორგი. დროებით. დროებით. ოჰო. სად გადაინაცვლე? სად ვიდიხარ? ეს სალომე, დილამშვიდობისა, როგორ ხარ? კარგად, კარგად, მადლობა. სალომე, მოგვენატრე. აბა, სად მიდიხართ? ეს განსხვავებული ჩარტა უნდა შემოგთავაზოთ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს უფლება, მისესკი უფლება, რომ გამოვიდეთ ეს უფლება. მოდი ვაჩვენოთ ახლა სალომე რა ხდება. საკმაოდ სამატიო მიზეზია, სალომე აუცილებლად უნდა მისულიყო ექიმთან. აა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენი პატარა გოგონა უნდა ვნახოთ ეს ის. ხო და ამისთვის მივდივართ, უფრო სწორად მიაშემიშვებენ, მაგრამ მაინც. ხო და ჩაწერილები ვიხავით, სწორედ ამ საათიდან ამ საათამდე ავიღეთ უფლება, სადაც გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ მივიდეთ ექიმის კონსულტაცია გავიაროთ და დავბუნდეთ სახლში, ამიტომაც ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ საინტერესო იქნებოდა ჩვენი მაგალითი. აუცილებლად. ეს როგორ ხდება ტექნიკურად, გიორგი? ანუ ვთქვათ, როცა გადაუდებლად გჭირდება ადამიანს თუნდაც ექიმთან ვიზიტი, როგორ იქცევი? ან სალომე, შენ მოგვიყევი. ვიკავთ ცხელ ხაზზე. არსებობს ხო რა თქმა უნდა ყველამიც ცხელი ხაზის არსებობის შესახებ, თუმცა არ შეიძლება პრობლემის შესახებაც არ გავამახვილოთ ყურადღება, მოგიხსენებათ, რომ საკმაოდ გარდაჭირდება ხაზები და ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმაზე, რომ ცალკე ხაზზე დაკავშირება უჭირს. ექიმთან მიმართებაში არსებობს კიდევ სხვა ალტერნატივა, ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ ექიმს მიმართოთ და ის გამოგვიწერს სპეციალურ ნებართვას კლინიკის სახელით, რომელიც გადაეცემა უკვე შესაბამის უწყებას და ამის შემდეგ ჩვენ კონკრეტული საათების განმავლობაში ვღებულობთ ამ ნებართვას. მე ამ შემთხვევაში და გიორგის აქვს ამ შემთხვევაში 12-დან 11-დან ასე ფუტ საათამდე ვაქვს საშუალება რომ მივიდეთ ტაში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ გულისხმობს იმას, რომ გზას გადავუხდით. ხო, ისე იმოთ და შეიაროთ სხვა და სხვა ადგილზე, ანუ თქვენ კონკრეტულად კლინიკაში უნდა მიხვიდეთ და დაბრუნდეთ უკან სახლში. კონკრეტული მარშრუტი გაქვთ ესე იგი? სპეციალურ ამ მონაცემს ავსებს, სადაც უთითებ რომ მოსაძე გახვალ სახლიდან ექიმთან კონსულტაცია რამდენი ხანი დაჭირდება, რა გზით მიდიხარ, ამასაც უთითებ და მოკლედ გეცნება უფლება რომ მიხვიდე და გადაუდებელი რაც არის და აუცილებლად როცა უნდა მიხვიდეს რამე საჭიროებას წარმოადგენს, ესე იგი არის ორი გზა, ერთი არის ექიმთან დარეკვა, მეორეა ცხელ ხაზზე დარეკვა, თუმცა მართლაც გადაწვირთულია. მოკლედ მე არ შემიძლია აქედან არ გამოეხმაურო სოკოს გამოწევა, ძალიან მომეწონა. ეს ისა და კაჟი ფიზალისი მირთვა მან, თქვენ იცოდეთ ესეთ ხილის შესახებ? დანახი მაქვს, მე მაქვს დანახი მარკეტში, მაგრამ განასიმჭი არც მე არ მაქვს. ასე რომ ძმა შორის ჩვენ ფაშიაშო ბელოდები ბედნიერება გაგვესინჯა. მოკლედ თელმა ფორმულამ აიტაცა შენი გამოწევა თავიდან თავი და თავი შენი ყავი. ოჰო, არ გვინდა. კარგი. დაველოდებით მეორე გამოწევას. ესე უნდა წავიდე. მეგობრებო, არ შემიძლია ეს ვიდეო არ გაჩვენოთ, სანამ დაგემსვიდობები და ამის პროგრესს აგეკითხავთ. ჩვენმა მეგობრებმა გამოგვიგზავნეს ესეთი ვიდეო, ჩვენ წინა ჩარტაში მევსაუბრობდი ონლაინ სპექტაკლებზე და ონლაინ კონცერტებზე. ონლაინ კონცერტებზე ადრეც ვისაუბრია ჩვენ, თუმცა პირველები იყვნენ ეს ადამიანები, ვინც ონლაინ კონცერტი ჩაატარეს საქართველოში. არტი დეპრესატი ასე ქვიათ მათ. და სალიმ და შაკო ჩაგვიწერა ვიდეო და ეს ვიდეო უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს კარგი განწყობისთვის, იმიტომ რომ თანაც მხირიან ამ ვიდეოში. ასე რომ ნახოთ ეს ვიდეო და მე ამინდის პროგრესსაც წაგიკითხოთ. გილამშვიდობისა, მოგესალმებით ფორმულას მაყურებელს. ძალიან გვიხარია რომ მოგეწესა საშუალება რომ ესა გეკონტაქტოთ. ჩვენ გახლავართ არტი და პრესანტის ახალი ქართული პლატფორმის იდეის ავტორები და შემსრულებლები.
ჩვენი პლატფორმა მდებარეობს Facebook გვერდზე და მისი მთავარი დანიშნულება არის ის, რომ უსახსროდ დარჩენილი და უსამსახუროდ დარჩენილი ხელოვანი ადამიანებისთვის რაღაცნაირად ხელის შეწყობა მოახერხოთ, აგრეთვე იმ ადამიანებს, რომლებიც იმყოფებიან თვითიზოლაციაში თუ კარანტინში, რაღაც ჩვენი წვლილი ოპტიმიზმით პოზიტივი გაუზიაროთ. და აქვე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ქართულ მედიკოსებს და იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის ყოველდღიურად იბრძვიან. და ახლა კი მუსიკალურ ნოტაზე მინდა რომ დაგემშვიდობოთ. ხო. ნებისმიერი ხელოვნების წარმომადგენელს ანტიდეპრესანტზე შემოგვიერთეთ, გავერთიანდეთ და მალე ყველაფერი ძალიან კარგად გაგვიქნება. დილამ შედავისა, მოგესალმებით. სუპერ, ძალიან კარგი საჩქარი იყო და დიდი მადლობა თქვენ. მართლაც ასეთი არეჩეულ საქმეს აკეთებს ეს ადამიანები, მადლობა. ჩვენიერი მუსიკაც მოვისმინეთ პირდაპირ ეთერში, არა, ჩანაწერი ვიდეოს მოვისმინეთ. მეგობრებო, მე გავაჩერი ახლა ჩემი ავტომობილი. ეს უკვე ტრენდია ყურების ესეთ ფორმაში ყოფნა, იმიტომ რომ პირბადე ყოველას ასე. თავი ეგრე დაგურჩეს მე, თორე ეხლა არ ავიშო. შეიძლება პანდემიის მერე ყურებმა ცოტა ფორმა შეიცვალოს. შეიძლება ამ პრობლემაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება ჩვენი დილის განაცემაში. მეგობრებო, ამინ დის პროგნოზს აგიკითხავთ, ყველას კარგ დღეს გისურვებთ, პოზიტიურ დღეს გისურვებთ, თუ აუცილებლობა და საოცრება არ ხდება დარჩით აუცილებლად სახლში, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენი ოჯახის წევრებისთვის და ზოგადად სოციალური პასუხისგებლობა. ბათუმში 13 გრადუსს მიუახლოვდება ჰაერის ტემპერატურა, ფოთში 13 გრადუსი დაფიქსირდება, სოხუმში 12, ზუგდიდში 12, ცაგერში 8 გრადუსი იქნება. მესტიაში პლუს 5 გრადუსს კვირდებიან სინოპტიკოსები. ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა 13 გრადუსამდე აიწევს, ამბროლაური პლუს 9 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში პლუს 9 გრადუსი ასევე წვიმს, სამტრედიაში 12 გრადუსი, ქუთაისში 14 გრადუსი წვიმა. ხაშურში ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსს მიუახლოვდება წვიმს, ბორჯომში პლუს 2 გრადუსი, 8 გრადუსი, ბაკურიაში 2, გუდაურში 0 გრადუსი თოვს. ცხინვალში 10 გრადუსი წვიმა, გორში 11 გრადუსი აქაც წვიმს, თელავში პლუს 10 გრადუსი, რუსთავში 12 გრადუსი და ჩვენს დედაქალაქში თბილისში წვიმა, ნავარაუდები, თუმცა ჯერჯერობით უნალეკო ამინდებს.